პირლა მშვიდობის. აი ცალეთ. გაუმარჯოს. როგორ ხართ? აი მე წაპირქოვებულა მოიცათ. ნიჟარები ვიდაგი ამაში. ატ ზღვის პროდუქტი. ესენი. დღეს საქმე დავიგვიანე. იმიტომ რომ რაღაცა ფილმი გადიოდა ტელევიზორში და უყურებდი იმას. ეგრევე აი ნინოს რო ვაჭამე, ყავა დავლიე და ეგრევე დააუჯექი და ლაშა უყურებდა და შევყევი. ლაშა წავიდა და მერე მე დავრჩი მარტო. ხო და ძლივს ეშველა და დამთავრდა. არა და ნანახი მქონდა. რა სიჯექიადე გააკეთე რა საქმე. ქილები ჩაულაგოთ, გავაუთოვე. სტიქრები დავაუთოვე. ხო და მივყევი და ბარემ ეს ამეებსაც გაუსვი ცეკვისებს და ეხა დავკეცავ ისე რომ სავარაუდოდ მაინც დაიჭმუჭნება, იმიტომ რომ მეორეთ რომ მოიტანე. მაინც უნდა გავაუთო. ამიტომ ძალიან არ გადავყევი ზედ და აკეცები მაინც უკეთდება ხოლმე და უბრალოდ ავიღო რა, აი აქ რო დავალაგი, აქვე მივაფინე წეღან და აი ხა ეს დაუთოებელი, აი ესე გავწი, აი ტვინი მაქ მე. მაგრამ აგით ვიიმედებ თავს, რომ მაინც უნდა დავაუთო მერე რო დაჭირდებათ და მოიტანენ. გუშინ ერთი პირი ხო გავავლე კიდე. აი ესე. აი ესე. და გუშინ საკმაოდ გვიან მოვედით სახლში. მე მგონი 12-ისკენ დაახლოებით. მანქანაში ვისხედით. წინის ხნეს სამნი უკან ვისხედით. მე, ნინო, იოანე, ნიაკო და ლაშა ხუთი. ბარბარე დავტოვე. ბარბარე იქ დავტოვე. აი მასთან, მაროსთან, ჩემ მაზლიშვილთან, იმიტომ რომ იმხელა პირი დააღო მარიამა, რომ რატო მიდიანო და მოკლედ რომ გაჩუმებულიყო, რადგან ბარბარეს გაკვეთილები ჰქონდა ნასწავლი და რამე. დავტოვე. კიდე თქო და ხა თუ არასდროს არ ენდომებოდა და გაკვეთილები არ ექნებოდა მზად, ვერ დავტოვებდი, მაგრამ დავტოვე დღეს ლაშა მაინც უნდა ჩავიდეს იქ. ხატი უნდა ჩააბრძანონ ჩვენებთან ლილოში იქ და წამოიყვანს. ეს ამ კაფეს დაუთოება არ უნდა ხო? და მიყვარს. ადამი ლევია არაფერი საერთოდ თუ არ ჩავთვლით არყის განსხვავებულს, იმიტომ რომ ეხა იუბილარისად ღეგძელო და ილია განსხვავებული ღვინით და მე არავს ღვინოს ღვინის დალევას მირჩევნია ერთი ჭიქა არაყი გადავკრა გამაჟრიალოს და მორჩა, ანუ ერთ ყლუპად ღვინო არა. დროგინო არის სადაც 4-5 კლუპი, მე გჯღანავს რაღაცა და არ შემიძლი. ხო და მე ხუჩა მითხა რადგანო შენაო დალევო, მაშინ ვარყის განსხვავებულიო და დაიცა მე მგონი მომძრა. ღვინის ჭიქა. აი ძალიან ცოტა გაიკლდა რომ გამივსო. მე ჩამას კიდე გავწევ. აი ესე რომ დავალაგო ბარბარეს და იოანესები ერთად. ხო და უცბად გადავკარი. ოღონდ ვერ ავსავ მე მაგას ისა წვენის გარეშე. ხო და პატარა არყის ჭიქაზე ხო ცოტათი გჯღანავს. მანდ ძალიან დაჭღანილი დავრჩი. ეგრევე. ეგ იყო და ეგა ჩემ გუშინდელი სმა. ჭამა, ნუ დაახლოებით 3 ჭიქის ტოლა იყო რა ერთ დალევაზე. ჩვენი იმისა. და საკმაოდ ძლიერია, ვითომ გადააზავეს უკვე და ეს ვისი იოანესი თუ ბარბარესი? აა ბარბარესი ეს არის ღია ფერის იოანესი. კარგად ვიცინეთ, კარგად ვიხუხუნეთ, ვიხალისეთ, ჭამით ბევრი ჭამე ხო თქვი რომ დავჭამობთ. თამუნას გამომცხარი ტორტი იყო. თამუნას აქ გემრიელი ხელი ეგეთ რაღაცეებში და
ერთი ცალი რომ შევჭა, მეორეც მომიჭრა რა და აი მართლა აი აღარ უაღარ აი ადამიანი რო აი მაგან ზრახვის წავა რო დააქციოს იმათი ოჯახი და შეჭმოს. იმდენი შევჭა მე ვეღარ მოძრაობდი. ამალაც მომიტანა, აჭამე კიდეო და ვეღარ ავჭამე და ეხა უნდა უთხრა მე დღეს აბა დღეს რა სწავალი ვერ წავალ. უნდა უთხრა ის ჩემი მოჭრილი ტორტი თეფსი რომელიც დავტოვე უკან გამომიგზავდოს. რაც დამრჩა მე ეს იონესი. მარუსკამაც გაიხარა. მარუცია. შვენივრად. და ესე წამოვილით. ისე მაგრად მეძინებოდა, არ ვიცი ესე ტყობა კუჭი და მეღარა. მე არ დავღლი რა საერთოდ არ დავღლი კუჭი და მეღარა ძალიან და ძილსა მთხოვდა და ასე დავაძინე. ხო და ეხლა მე უნდა მოსო თვიქცევი ძალიან, იმიტომ რომ არც ქათმისთვის არ ვიჭმევია და არც ძაღლებისთვის. ეხლა ნახავ საათი რომელია. პირველ 25 წუთი მე ქალი ვარ, აი არანაირად. არანაირად. ისეთ საწყალ თვალებით მიყურებს ისა. ტუპი. ეს ბარბარესია. აი მე დილას წუხელ უფრო სწორად ღამე ვდგები ხოლმე, რომ ნინო იხდის საბანს. მარტო ნინო ისინი არა და აღარ იოანესთან აღარ შევდივარ ხოლმე ღამე. აი ეს არ დავაუთოვე ნახეთ. იმიტომ რომ ისა შეგდანაც. შიდა ჩასაცმელი კაბა. ხო დავდე ნინოსთვის უნდა დამეფარებინა და ეს ბარბარეს აი მე. ბარბარეს საწოლი რომ დავინახე. ე მე რამდენად გავომედო. ელდა მეცა. კონციელა მედება. გეფცებით ისე შემეშინა უცბად რომ ბავშვს ადარი მეტი ახლა აელაგებინა. და მე ძლივს მივხვდი. ესე ისე უცბად დავიძინე. ისე უცბად რომ ვერ აღვიქვი რომ ბავშვი იქ დავტოვე. აი არ მახსოვს საერთოდ არ მახსოვს რომ ისე დროს დამეძინოს მე რომ ჯერ არ ვიცოდე რომ ბავშვები წვანან საწოლში. ხო და ესე იგი ისე მაგრად მეძინებოდა რომ იოანე დავტოვე ჰაერში. ერთი ეგ შევძახე რომ იოანე დაწექი ერთი მე უთხარი რომ ვეღარ გამ აუ როგორ მედება ეს წულზე. ვეღარ გამოგხედავ და ხო წვებიო და ერთ საწოლი რომ გაიშალა და აი ნახევრად რომ გული დავიმშვიდე რომ სიო წვება თქო წამოვილ და ამომქარა. არც ამას არ ვაუთოებ ატლასის შიდა იმას, ამ წუთას არ გამიუთოებია, ნამდვილად ვერ მოგატყუებთ. მოკლედ მარტო რაცა ჩანს ამის მერე გემი და გავაუთო აი ეს ადგილი. ავიღო აქედან თორე ისა დაუთოებული დასაუთოებელი ხო ავიღე გუშინ აქედან და დავაბინავე და ესენი რო ალაგია მგონია რომ ისევ ჩემი სარეცხია და გულს შემომეყარა. ეხა მე და ნინო ვართ სახლში მარტო. იოანე და ლაშა წავიდნენ ეკლესიაში. ნინო აქ ხარ? რა საკეთებ, რა ჩუმად ხარ? მე მგონი აა ტელევიზორს უყურე. ეს თუ ხმაურობს არაუშავ. როგორც კი გაჩუმდება, აი როგორც კი გაჩუმდება, იმ წუთას უნდა მოიკითხო. იმიტომ რომ ესე იგი რაღაცა მაიმუნობასა შვება. აი ეს არის ბარბარეს. წითელი ფერი იყო. იოანეს და ეს არის ბარბარესი. ეს ისე უნდა. ესე. არა. არ ვიცი რაც არ გესმის და არ იცი დაყედი. როგორი უკუღვა დავიმხე. აი მე ახლა მომწერა ერთ-ერთმა ჩემმა ნაცნობმა გამომიგზავნა ჰასკის ლამას თვალება ძაღლები როა თეთრი ფუმფულა სურათი რო ხო არ გეცნობა შენი ხო არ არიო და არა მეთქი მე უთხარი არ არის ჩემი ჩემთან მოვიდაო და მე უნდა დამეყოლებინე ხა აღარ მიმიწერია რო ემან აქეთ არ გამოუშვა თქო უკვე ძალიან არანაირი სურვილი აღარ მაქვს ძაღლი შევიფარო იმიტომ რომ მე მწყდება გული როგორც ჩემო პატარა ხიზანამ დაგწყვიტა.
ეს ჩვენებია, ეს ბარბარესებია. ის სხვათა შორის ძალიან განსხვავდება ამის ხარისხი და იმ შავი ჩუსტების ხარისხი. ეს ძალიან მაგრებია ხოლმე. რამდენ ხანია აქ? უკვე ნუპაგაძის მგელივით უნდა გამოყოს თითები. ეს გარეთ. მე მგონი დაუპატარა და მაგრამ ჯერ ისე ისი აქ რა, რომ აი არაფერი არ აქვს დაზიანებული. ეს კალკუტკაც ჩვენია, არ მივაყოლო. ამარ ხორცისფერ კალკუტკასის მე ხოლმე აი ამ ცეკვაზე. ნარნარზე, ესენი ჩვენი. თუმცა მე მინდა რომ მოვიყვანო ძაღლი, ოღონდ ოფიციალურად მინდა ვიცოდე რომ ეს ძაღლი არის პატარა ჯიშის. რო არ დავაბა. სხვათაშორის ხიზანას დაბმას ვაპირებდი და ძალიან ვნანობ რომ არ დავაბი. მე შემეცოდა და არ დავაბი რომ რო დაიწყო უკვე გარეთ გასვლა მაგის გამო და ეხა ვნანობ ძალიან რომ უნდა დამება. და სხვათაშორის ზუსტად მაგ დღისით მოუძებნე კუდა პატარა რო იყო, აი როცა დავაბით რაღაცა სლაბი ჯაჭვი მქონდა და ფიქრობდი რომ მაგით დავაბა მეთქი, მაგრამ ვერ ვიპოვე საყელო. და მაგის გამო გადავდე რომ ბაზრობაზე რო წავალ მეთქი კუდას უნდა უყიდო საყელო, იმიტომ რომ ერთი ცალი რაც ძველი აქვს ჰალსტუხივით ხკიდია უკვე და ანუ პირიქით რო იწევა ვერ ადმა, რაი უკან რო გამოიწიოს უკან თავზე ათმაი ო გადაიძროს თავისუფლად რა, ანუ აი ესე медаლი რო ჩამოკიდო ადამიანს და კი ეგე კი აბუეტია და ვერა ხდება უკვე. ხო და მეთქი ამასაც უყიდი პატარას და დავაბავ და ბარემ საყელოთი წაიყვან და ბიძინა და ესეც ჩვენი. აი მაგის გამო გადავდე და მერე კი ვინანე რომ მეთქი გამეკეთებინა ეგევე ჯაჭვი და მაგრამ აზრი აღარ აქვს, აღარც ნერვიულობას და აღარც იმას რომ ესე რომ ექნა. ხო და მინდა პატარა ჯიშის ძაღლი როცა რო ჩაუკეტო კარებები სულ ვერსად ვერ გავიდეს და იაროს მარტო ეზოში და არასოდეს არ დავალ და მე გონა რომ კუდა იყო ეგ პატარა, მაგრამ არ აღმოჩნდა პატარა, იმიტომ რომ ყოველ კვირა იზრდებოდა და იზრდებოდა ეს ძაღლი. ნახეთ ეს არის დაზიანებული. ხარ ამგონია იმან ნახოს ვინც ამ ყველაფერს აკეთებს ხოლმე და ეხა ეგე გავატან და მერე რომ მოიტანს ამას მე თვითონ გაუმაგრებ. იმიდან არის ნაკერიდან არის გამოქაჩული, გამოწეული და ეს ნაჭერი ეგ არის. სხვათაშორის სტიქარი რომ შეუკერე დაახლოებით არა, ისეთი არ არის. აიცი რა აქ? მარლის პრინციპი აქ, აი ირღვევა. აი რამხელა აწეწილობა იყო და მილაგდა. ეხლა წავალ, ვაჭმევ ქათმებს. ან საერთოდ გამოუშვებ ქათმებს და ისე ვაჭმევ. ესეც ეს. ეხლა მე მგონი დრო პარკი მოვიტანოთ და ბარემ ჩავდო ყველაფერი და გოწავინ ზეგ გავატანო, იმიტომ რომ ზეგ მიდიან. ამას დაუდებ. ნახეთ რა საყვარლობა. აი ესეთი მინდა ყავისფერი რაღაცისთვის მინდა. სხვათაშორის მეორე წელია უკვე მინდა და ეს რო დავაფასებინე მითხეს ძალიან ძვირი და რამდენი მითხეს? არ მახსოვს, მაგრამ მინდა მე დაახლოებით 12 რამდე. შეიძლება არც მეყოს. რაღაცისთვის. ხო და იმ რაღაცის კარკასიც ვერ გავაკეთე ჯერ არისთვისაც მინდა, მაგრამ დაახლოებით რო ისავქენი და თუ ერთი გავბედე და გავაკეთე, იმიტომ რომ არ ვიცი როგორი გაბობივა. მე ყველა ვარიანტში ვიყიდი. ძალიან მინდა. ყიდვა მინდოდა მზა. აი თვითონ მე არ გამეკეთებინა, მაგრამ მithkes 500 ლარი და არ აღირს საერთოდ, იმიტომ რომ იმის ნახევარიც კი არ დამიჯდება, ვაიმე რამდენი ის დაიყარა ამისი. ე ამის ნახევარიც კი, იმ 500 ლარის ნახევარიც კი არ დაჭირდება მასალას, იმიტომ რომ რაღაცები მაქვს სახლში. საჭრელებს ორი წამით ჩავაკვერხო ესენი.
რომელსაც ესე გვერდში ჩავ. ძანაც არ დაიღეჭება. და აი ბავშვ პაპკები რო დახქონათ ხოლმე ბიჭებს ადრე სკოლაში და წიგნებით რო ანაწილებდნენ ხოლმე, როგორ მიყვარდა ხოლმე, ჩემ კლასელებს თუ ხონდათ გადანაწილება ხოლმე, რომ კარგად ჩატეოდა ყველაფერი. ჩემ ძმებს კიდე აღარავს ჩანვას. ესე ამასაც დავწოვებ ესე და ეს არ დამავიწყდეს, ამასაც აქ შევდებ. აი ესე ამას ესე რო ეს არ მინდა რომ დაიკეცოს. ვсё. პენძიმია სხვადასხვა. მაგრამ არა უშო რა ივანე წაიხებს. აუ, კალგოტკაზე როგორ მე მოხტება ეს კაბა რო დავდივარ. ეხლა მოვიტან ცოცხს და იმის მიუხედავად რომ გუშინ დავალაგე. აი. მაინც უნდა, იმიტომ რომ წერსას ვრტი ხო მივასიკვდილე საბოლოოდ. მარტო ბღვის. ხო და ლაშიც არა ყოფილა სახში რო ცოტა ხანიც გააკაჩინოს რომ დამიშალოს და ასე რომ ისე мама პაპურს აბოვიტარ ეხლა. ვიცა? ეხლა შეგვიძლია წავიდეთ და ქათამ ცხვა რა გადავეკიდე ამ ცხვაში. ქათამს და ქათმებს და ორ ძაღლს ვაჭამოთ. აი რა პოზაში წეხარ, საერთოდ რა ზგავს სახლკარი. ჰა, წაიღე ეს თამუნამ რომ მოგცეს ეს ფეხსაცმელები შეიტანე და ალაგე იქ. დროზე. ნახეთ, აი ქალი ეძახეთ თქვენ ახლა ამას. კრესლო რა ზგავს. სანამ ამოვალ, ფეხსაცმელები შეიტანე. ჩემი სამი მანიკური, ჩემი პინცეტი, ჩემი სარკე. თორე მაგრად მოგხვდება. ეხლა ამ ვიდეოს ქვეშ გამოჩდება ერთ-ერთი და ეს ჩადე იქა. წამლები როდევ იმის გვერდზე. ეს არის ხოიცის სადაც. სხვა არაფერს არ შეეხო, დადე და გამოდი. რომ ესე რომ ველაპარაკები ხომ ის რო სიცილთა კვდება, ორი ადამიანია რომელიც მიწერენ რომ არიო რა. კაგას მეფყადიო. ხოდა. ეგ საქმე ჩემ ანალიტიკოსებზე მაქვიგმი. ინდობილი. აი მე ქარია ხარხნებოთ არ როგორი. აი მე ნასკები ნახეთ. ეს მიმაკ დაბლა. ჩაი სტილოში გუშინ გავახვიე წვადის ქვაბი და კუდა ნასკები ხوار გაწია ჩემო ლამაზი. რომელ ნასკებზია? ცოცხლი პოლისტილო და აჰა. აი ესე. ეხა დავიჯერო დაბლა არ არის ჩაპრილი რამე. ანცა ისინი აქ ჩავალ ვარგო. ახტის. მე შეცით. აბა ხალათი არ მინდა? ხუდი არ მინდა. სახეს ისე დავიჭერო არა მცივავითო. ნახეთ რა ლამაზია. დღეს აზრა კარგი აზრი არა, დღეს დალაგებას ეგოსი. რა მაგარია. ჩვენი ელალულია. მოდივარ ტუპი ხო? უი, მე აქაც ცივა ხალხდება, აქ საერთოდ ცივა იქ მზე მაინც იყო. თმავე შლება. და რაც არ მსიამოვნებს. აქ არა მაქ რეზინა. არა მაქ. შეცდა, შეცდა, შეცდა. რეზინა არა მაქ, მაგრამ სტატივი მაქ. ეხა თმა შევიკრე. იმედია კარგად, შევიკრე. ვაიმე, გაზს როგორც კი ავანთებ და ჩავაქრო. იმ გაზის ტრუბაში ეტყობა შედიან ჩიტები. არ ხავ ეგენი ვერ მოასწრებენ რომ ბუდე გაიგეთო. იმიტომ რომ ყოველ მეორე წამს სიმაშულები, მაგრამ ვის ვიღაც სიმაში ეფხელ ზამთარში. მამიდა ჩემს რაღაც ძველებული ფეჩია აქ და
پچی ارا گازیس گامتفوبلی ای سو پیرولاد در پیرولاد تو شمویدا میمگونی رو تروبوی رو چیدبه ایگتی یختا میمگونی تو صورت مخصوص زانتاشی رو داشتیدت چیتبس کندت بوده گاکتهول نا گامو اگرچه اون نیکه اخلا زانتاشی رو هم دادت این بودهشی مگر بسری به نوسته به اینطور چرا برا وانتیم ای خیلی دیه ایست دایی چرس ام چود اتی بخمیلی اکرس ریستویش چمو بری خب چاوی دیخ کتر بگامو اوشتو چود بیاری دا آوا چاوی من دا بره شمو گیرت دبیت دا تاکی برونده بیت ایسو مغلا آوال ավիտան պատարատաշտ իկ ծխալս ռո, իկ ծոցխսվոսվել է պխոլմի դա խալիճաս իսև գույի միտորո միշրալ ծոցխիս մոսնաս ազրի հարակ սայր։ Բայ, ավան թո եխլավ կապխածուն է լինեց خدا خیلی خود ایگ است رقت سه ایگ و اوزن ایگ و رتب کنن کمشیت ایگ و خدا ای که دماس ابر تو کیارو ایگ تو باشه به خی خدا گرو دکل میدن تو ایگ تو را رو رت میده فلا کودا اما ن کمشی عت امروزه عت خودت انت امروز گنی ما کودا و اشول دبرت اولی میدن تگین ای قابی که چو این گیش ریسه زاشی اون اما ای پره کخل ما دی شروال شگی کرا کار کرد اکم با ایمه شروالی نخ ای میتونه ای تماشو گوگو کچو کچو زک کی دیا نمه رشم کار افایی تیتو چه ربا رزی نان نزن کار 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 میتونم که خویی بیست سال شد کرا او خانم آرام تری از پرها زایت پخی میگاسا خانم خانم نه کنی چی داده او پس میگوستم این سنوگرامی چرسون میرد آلی چنامین ده تلیو سرکس نیفرم بابا همم ویدیو شروط اوالی که دست چه بلیه رخصه دوست خواهشه ایدز ده برا ای خواه که خواهر چطس بول دخورولی ایست می‌بینم از تا می‌ده دلار قابل بیم درس می‌بیخس نیت. خب. درس قابل نه، درس تAVIS دبل دقبل. ایست کوندس. چی تAVIS خواهد سمت خواهد کپوکی. ای کاریان. می‌س تو باشی شدیان. تو باشی؟ اگر گاهانی لوبا ای می‌سیس تو لوبا کاتو دی می‌شید خاکونه بینی که خب ای کدوم زیاد گدا. ببین چو داوی چیز آدی تو گامو دراو دبی بورتی سیمی تایرسن گاوی دا بورتی خو داویتی دا شیمو گیوی بنت ایسن خاکم خوکی تا گمشتو بریم تام پاتارا ویدیو تی اخلاویت سموز با تیماسی دا درست دا سخاتی مک ارتی چالی چم بیداشویلی شکو تاری تا او خاطا توری رامو آمره میز خوبی دا Give yourself. About here.